ფასატელი მაყურებლებო, თქვენ იცით რომ მე ვიმყოფები თურქეთში. მე აქ მოვისმინე ძალიან ტრაგიკული ისტორია და არ შემეძლო თქვენთვის არ მეამბო ეს ყველაფერი. ქალბატონი რომელიც თურქეთში გადმოიხვეწა სამუშაოდ გახლავთ მაიკო ყალიჩავა. ქალბატონო მაიკო, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მე მინდა თქვენ გამძლეობა გისურვოთ. მინდა მოგვიყვეთ ის ისტორია რაც თქვენ შეგემთხვათ. დამშვიდით. მე ვიცი რომ ძალიან რთულია ეს თქვენთვის. პირველ რიგში მივესალმები ბატონ გია ჯაჯანის და მიჩუბს. ძალიან დიდი მადლობელი ვარ რომ მომეცა საშუალება ჩემი ტკივილის. ჩემი ტკივილი ყველასთვის მე თქვა. ძალიან დიდი მადლობელი ვარ. 2012 წლის 3 ივნის დაახლოებით 5-ის ნახევარზე ჩემი შვილი სახლიდან გავიდა და უკან აღარ დაბრუნებულა. უკვე 6 წელიწადია ვეძებ. რა მოხდა? რა მითხრეს რომ მტკვარში საბანაოდ წავიდა და მტკვარში დაიხჩო. რა ერქვა თქვენ შვილს? არჩილ მომლაური. ეს ამბავი მოხდა კავთისხევის ხიდთან. როგორც მითხრეს, მე სახლში არ ვიმყოფებოდი. სამსახურში ვიმყოფებოდი, როცა გამაგებინეს, რომ ჩემი შვილი დაიკარგა. ის იყო 12 წლის, ახლა გახლავთ 17 წლის, უკვე 6 წელიწადია ვეძებ. ძალიან გთხოვთ ყველას, იქნებ დამეხმაროთ ჩემი შვილის პოვნაში. იქნებ ვინმე მიცოდეს, სად არის. იქნებ აჩიდეთ, ისადმე გამოჩდე. უკვე დედაშენი 6 წელიწადია გელოდება. თქვენ უშვებთ, რომ შეიძლება ცოცხალია? კი, დარწმუნებული ვარ. როგორც დედის ინსტინქტი მჯერა, რომ ჩემი შვილი ცოცხალია. როგორ ფიქრობთ, სადმე წავიდო და ვინმეს გაყვა? აი რას ფიქრობთ? თქვენ რა ვერსიები გაქვთ? საბანაოდ გავიდნენ, გავიდა, მაგრამ ვერ გეტყვი, სახლში არ ვიმყოფებოდი. მწუთას რაც მითხრეს, მხოლოდ იმას ვეპყრუჭები. წვერაფელს განაცხადეთ პოლიციაში? ჩატარდა გამოძიება? კი, განვაცხადე. პოლიცია თვითონ ადგილზე იყო, ყველამ ყველაფერი გააკეთა, მაგრამ უშედეგოდ. მაშინ პრეზიდენტსაც მიუმართე, რომელიც ზაგესის გაშვებაზე დამთანხმდა. ძალიან მადლობელი ვარ. მაგრამ უშედეგოდ. თქვენ თქვით და გონიათ რომ ცოცხალია და რას ეთყოდით? ხო, შეიძლება რომ გვიყურებს ან ხედავს ახლა ჩვენ. აი რას ეთყოდით და რას იტყვით? ჩემი შვილი იყო 12 წლის, არ იყო ძალიან ისეთ პატარა. ახლა არის 17 წლის. მიმართავ თუ იქნებ ნახოს. ეს ჩემი გადაცემა, რასაც ვამბობ, რომ თქო დავიმროდი შვილი. უშედეგოდ ძალიან ძნელია. 6 წელი ჩემთვის ჯოჯოხეთია. საქართველოში დაბრუნება არ მინდა, რა ჩემი შვილი იქ არ არის. როდის აპირებთ დაბრუნებას? არ ვიცი. სიზმარში ხედავთ ხოლმე? კი, ვხედავ. როცა იმაში დავრწმუნდი, რომ მითხრეს, რომ ჩემი შვილი მტკვარში დაიხჩო, ჩვეულებრივ, როგორც გამწარებული დედა, შავები ჩავიცვი. ჩვეულებრივ იმას აღვიქვამდი, რომ ჩემი შვილისთვის საფლავი გამეკეთები და რომ სულიყავი ხოლმე და პეტირა. მაგრამ როცა აქ წამოვედი, ჩემი შვილის სურათიც კი მქონდა გადიდებული. ერთ საღამოს სურათი თავისით გატყდა და სიზმარში ვნახე, რომ დედილო მტირი ხარ, ცოცხალი ვარ და შავები გაიხადეო. იმის მერე შავები გავიხადე.
იმას მოწნებავ რომ ჩემი შვილი იქნება ერთხელმა ჯავე ხუტას ძერაფერზე. წალი მომიტანე. შვილები რამდენი წლისანი არიან? კიდევ მყავს ორი შვილი, 14 წლის ბიჭი და 10 წლის გოგო. რამდენი ხანია საქართველოში არ ყოფილხართ? 5 წელიწადია. ესაუბრებით ხოლმე ბავშვებს? ყოველ დღე ვესაუბრებით. ცოცხლობ მხოლოდ იმის იმედით, რომ გია რომ ერთ დღეს ჩემ შვილს ჩავიკრავ გულში და ჩემ ორ შვილთან ერთად სამივე ჩემი შვილები ჩემს გვერდით იქნებიან. მადლობას მოგახსენ. ჩემო საყვარელო მაყურებელო, თუ კი რამე გაგიგიათ, თუ კი რამე ხსმენიათ ამ ამბის შესახებ, ძალიან გთხოვთ დაგვიკავშირდეთ, მოგვაწოდოთ ინფორმაცია, რომ ამ ტრაგიკულ ოჯახს სულ ცოტა მაინც შეუმსუბუქდეს აი ეს მდგომარეობა. ძალიან გთხოვთ დაგვიკავშირდით. რა ვიცი, მე არ სიტყვები უძლურია იმისთვის, რაც ეხლა ხდება და რაც მე მოვისმენი.